supported by translation. Those are the things that we need to know. We need to know what we need to know. Օրիենտալ ստամեցելս ევროკავშირის მომებებს, რომელიც განხორციელდა პროფესიულ გაზრდიანი. ეს დოკუმენტი საშუალებას ხვდა განათლების სამინისტრო დამუშავებდი მიმდინარეობს ის Torino's process is regional conference, Ardeba, Eurokavshiris Mkhardacherit, Aghmosavlit partnerobis palponis paragrebshi, Aghmosavlit partneroba esaris Eurokavshiris pasuxi გამოწვევებზე პროფესიულ განათლებაში აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. შესაბამისად, ამ კუთხით ტარდება ანალიტიკური სამუშაოები სხვადასხვა ქვეყნებში, აღმოსავლეთ ევროპის სამეზობლოს ქვეყნების პოლიტიკის შეფასება, განხორციელებული რეფორმების შეფასება და ამ გამოცდილების გაზიარება ქვეყნებს შორის. სწორედ ამის საშუალება აქვს დღეს საქართველოს. საქართველო ამ პროცესებში ჩართულია 2010 წლიდან, მაგრამ დღეს ტორინოს პროცესის რეგიონულ კონფერენციას მასპინძლობს თბილისში. და ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს გავუზიაროთ 6 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელ ექსპერტებს, სოციალურ პარტნიორებს, სამინისტროს წარმომადგენლებს ინფორმაცია იმ მასშტაბური ცვლილებების შესახებ, რომლებიც პროფესიულ განათლებაში განვახორციელეთ, გავიზიაროთ მათი მოსაზრებები, შენიშვნები და დავაფიქსიროთ ჩვენი ადგილი ევროპულ პროფესიულ განათლებაში. Today we are discussing ჩვენ დღეს ვისაუბრეთ პროფესიული განათლების რეფორმებზე აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში. განვიხილეთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პრობლემები და პრიორიტეტები. სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებმა ბოლო 2 წლის განმავლობაში პროფესიული განათლების სფეროში განხორციელებული ცვლილებების შედარებითი ანალიზი მოახდინა. ასევე ვისაუბრეთ იმ პროგრესზე, რაც საქართველოს პროფესიული განათლების განვითარების კუთხით განიცადა. ვისაუბრეთ იმ რელევანტური პროგრამების განხორციელებაზე, რაც საჭიროა შრომის ბაზრისთვის. რეგიონალური შეხვედრა არის დღეს ჩვენი აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში მეოთხე პლატფორმა. თავარი მიზანი ტურინის, ეგრეთ წოდებული ტურინის ან ტორინოს პროცესის არის მონაცემებზე დაყრდნობილი პოლიტიკის წარმოება. 2014 წელს საქართველოს პირველად გააკეთა დამოუკიდებლად ეს თვით შეფასება, თუმცა 2010 წლიდან სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ის ჩართული არის ამ პროცესში. წლევანდელი თვით შეფასება განათლების სამინისტრომ ხარისხის ცენტრთან კოორდინირებით გააკეთა და ჩვენ მოვიწვიეს ძალიან დიდი ფართო სპექტრი პარტნიორების. ჩართულები იყვნენ როგორც სოციალური პარტნიორები, ასევე პარტნიორი სამინისტროები.